ბავშვებო, მინდა გიხსნათ ვნებითი გვარი, passive voice, რომელიც ჩვენ შევხვდება ტექსტში და ზოგადად როდესაც საუბრობთ გამოგონებებზე inventions, აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ეს ძალიან კარგი გრამატიკული სტრუქტურა, ვნებითი გვარი. მე ახლა გავაზიარებ ეკრანს და გაჩვენებთ ჩემს პრეზენტაციას, საიდანაც დავიწყებ ახსნას. დღევანდელ გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბრეთ გამოგონებებზე და ახლა აქაც გამოვიყენე სწორედაც ეს თემა. მოდით დავიკითხოთ, read the text and find 4 examples of passive voice. ვნებითი გვარი, ხო? ჯერ უბრალოდ დავიკითხოთ ტექსტში. ეს ტექსტი მოცემულია იმ მოსასმენიდან, რომელიც დღეს გავაკეთეთ. Enable talk gloves were invented by some Ukrainian students to allow people with speech and hearing impairments to communicate with people who don't understand sign language. Sensors are used to translate sign language into text, and then a smartphone is used and it will be turned into a spoken language. A brilliant invention. როგორც ხედავთ, პირველ წინადადებაშივე enable talk gloves were invented. აი ეს ზმნა, ეს შემასმენელი არის სწორედაც ვნებით გვარში ჩასმული. ანუ სალაპარაკო ხელთათმანები იყო გამოგონებული, were invented. და თუ მითითებულია ვის მიერ, როგორც ხედავთ, ეს არის by some უკრაინელი სტუდენტების მიერ. იმათთვის, რომ მიეცათ საშუალება, ანუ საუბრის პრობლემის მქონე ადამიანებისთვის დაემყარებინათ კომუნიკაცია და გაეგოთ და იმათთვის, ვინც ვერ ხვდებოდა სხეულის ენას, ხო? Sign language. ასევე მეორე წინადადებაში ჩვენ გვაქვს sensors are used. სენსორები არის გამოყენებული. ნახეთ, are used. სენსორები არის გამოყენებული to translate sign language into texts. და შემდეგშიც smartphone is used. Smartphone არის გამოყენებული და კიდევ it will be turned into a spoken language. ის გარდაიქმნება სალაპარაკო ენად. აი ეს არის 4 მაგალითი აი ამ ტექსტში ვნებითი გვარის. ზოგადად, რას ნიშნავს ვნებითი გვარი? ვნებითი გვარის დროს ქვემდებარე, ანუ სუბიექტი, ნახეთ, enable talk gloves, აი ეს არის სუბიექტი, განიცდის ზემოქმედებას. ანუ ქვემდებარე სუბიექტი არ ქმნის რაიმეს, არამედ ქვემდებარე სუბიექტი პირიქით განიცდის ზემოქმედებას. და ამ შემთხვევაში ჩანს ვისგან განიცდის ზემოქმედებას by some Ukrainian students. ზოგიერთ შემთხვევაში არც ჩანს ხოლმე ვის მიერ ხდება ეს მოქმედება, როდესაც არ არის მნიშვნელოვანი. და როდის ვიყენებთ ვნებით გვარს, როდესაც უფრო აქცენტი კეთდება აი ამ პროდუქტზე, რაც შეიქმნა. ამიტომაც ხშირად გამოიყენებენ ვნებით გვარს, როდესაც ვსაუბრობთ გამოგონების თემაზე. როგორ ვაწარმოებთ ვნებით გვარს? ამისათვის, როგორც დააკვირდით, ყველა წინადადებაში ჩვენ გვქონდა is, are, were, ну შეიძლება was-ით შევცვალოთ და აქაც be. ანუ ეს არის be-ზმნა, ხო? be-ზმნას და plus ამას ესაჭიროებას ნის მესამე ფორმა, ეგრეთ წოდებული past participle, ნამყო მიმღეობა. ნახეთ, ну წესიერ-ზმნებთან ეს ვიცით, რომ არის id-ის მიმატება. Ახაც რატომ ყველგან მაქვს მესამე ფორმა. Ну, ასევე შეიძლება მაგათ დაიწერა, ხო? გაჩვენებთ შემდეგ მაგალითებში, წერის მესამე ფორმას ავიღებთ, written. თავარია გააჩნია რა დროა, ამ შემთხვევაშიც ვიყენებთ be-ზმნის იმ დროს. is, are, აწყო დროშია, თუ გჭირდება რომ წინადადება იყოს აწყო დროში,
ბიზმნა წარსულშია, was-ზე წარსულში თუ გჭირდება და ბიზმნა მომავალშია, will be თუ გჭირდება, რომ წინადადება იყოს მომავალში. აი ეს არის მაგალითები. The first flying machine was built by Orville and Wilbur Wright in 1903. ნახეთ, აქ წარსული დაგჭირდა, ხო? პროდუქტი აქ იყო პირველი საფრენი მანქანა. The first flying machine. რომელზეც იმოქმედეს, რომელმაც განიცადა ზემოქმედება. ვის მიერ? ძმები Orville და Wilbur Wright-ების მიერ. The first telephone call was made in 1876. Was made. აქაც წარსული დრო გვაქვს. პირველი სატელეფონო ზარი განხორციელდა 1876 წელს. აქ აღარ გვყავს გამოყოფილი ვის მიერ, ანუ ადამიანების მიერ. თუ დავწერდი პირველი ტელეფონი ვის მიერ შეიქმნა, ამ შემთხვევაში დავწერდი ვის მიერ შეიქმნა, by Bell, Bell-ის მიერ. Hamlet and Romeo and Juliet were written by Shakespeare. ამ შემთხვევაში ორი ნაწარმოები ავიღე, ამიტომაც მრავლობითი დაგჭირდა. Hamlet-ი და Romeo და Juliet იყო დაწერილი Shakespeare-ის მიერ. აი ნახეთ, written, არა წესიერის ნა და მისი მესამე ფორმა გამოგვადგება written. Soap operas are watched by a lot of people. ხო? sapnis ოპერები არის ნაყურები ძალიან ბევრი ადამიანის მიერ. A vaccine for COVID-19 will be introduced in autumn. Will probably be introduced in autumn. ანუ ვაქცინას COVID-19-ისთვის უკვე შემოიტანენ შემოდგომით, ალბათ შემოიტანენ შემოდგომით. აქ უკვე მომავალი დაგჭირდა. მე განვიხილე თქვენთან მარტივი დროები ვნებითის, თუმცა ვნებითი გვარი აქვს 10 პოსრულს. მაგალითად, თუ ვაქცინა უკვე გამოიგონეს, ჩვენ ვიტყოდით A vaccine for COVID-19 has been introduced. ან ნამყოსრული A vaccine for COVID-19 had been introduced before something happened. ასევე აქვს განგზობითი დროც. A vaccine for COVID-19 is being invented right now. ხო, ეს უბრალოდ რომ მიცოდეთ ზოგადად ეს რთული დროები, მაგრამ ჩვენი მთავარი აქცენტი არის გადატანილი აი მარტივ დროებზე, წარსულ მარტივზე, აწყო მარტივზე და მომავალ მარტივ ვნებითზე. თქვენი დავალებაც, როგორც გითხარით, მე თქვენ მოგეცით ორი ტექსტი, აქ მხოლოდ ერთი გვერდი მიწერია 80 გვერდზე, მაგრამ ასევე ახალგაზრდა გამომგონებლების ტექსტში შეგიძლიათ მოძებნოთ მაგალითები ვნებითი გვარის. როგორც გითხარით, დავალება უკვე მოგეცით, რომ უნდა დაწეროთ ერთ-ერთ გამოგონებაზე, ან თქვენ რას გამოიგონებდით, შეგიძლიათ ესეც გააკეთოთ, შეგიძლიათ გააკეთოთ რომელიმე ცნობილ გამოგონებაზე, მაგრამ ჩემი სურვილია მაინც რომ თქვენ თვითონ რას გამოიგონებდით, რას დაწერდით, მაგრამ გააკეთეთ slideshow, ან გააკეთეთ მაკეტი თუნდაც. მაგრამ აუცილებელი მოთხოვნაა დაწერისას, ჩაწერისას გამოიყენოთ ვნებითი გვარი. ეხლა ისე ვხსნი გაზიარებას. დაგიმშვიდობებით მაშინ ბავშვებო, დავალება მოცემულია, იმედია შემდეგ აკვეთაზე კიდევ განვიხილავთ ამ საკითხებს.